ქართული ოცნების ოფისში უმრავლესობის საგანგებო სხდომა მიმდინარეობს. შეკრების და განხილვის მთავარი თემა მთავრობაში მოსალოდნელი საკადრო ცვლილებებია. ფიქრობ ცვლილებების დრო დგება, ამბობს სხდომაზე მისული ნუკრი ქანთარია. ზაქარია ქუცნაშვილმა კი განაცხადა, რომ თვისობრივი ხასიათის ცვლილებები აუცილებელია თან მთელი რიგი მიმართულებით. უცნობია ზუსტად დატოვებენ თუ არა თანამდებობებს ქვეყნის პრემიერი, იუსტიციის და ეკონომიკის მინისტრები. თუმცა საპარლამენტო უმრავლესობაში ადასტურებენ, რომ ცვლილებები მინისტრთა კაბინეტში ნამდვილად იგეგმება. ცნობილია, რომ სხდომას პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილთან ერთად პრემიერი, ასევე მინისტრთა კაბინეტის წევრები ესწრებიან. განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა ასევე ბოლო პერიოდში ქვეყანაში განვითარებული პროცესებიც იქნება. პროცესებიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ცვლილებების დრო დგება. პრემიერის დონეზე ცვლილებები საჭიროება ახლა დგას თუ არა? ვერ გეტყვით ამას, მე ახლა ამის თქმა გამიჭირდება საჯაროდ, მაგრამ ცვლილება შიგნით იქნება ეს თუ რაღაც გამოიწვევს კადრების გადაადგილებას, ეს შესაძლებელი მგონია, იმიტომ რომ ყოველ გარკვეულ ჯერზე საჭიროა რაღაცა გარკვეული განახლება. კრიზისი არ არის, პირდაპირ მინდა განვაცხადო, ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ნარატივი, გარკვეული პოლიტიკური ჯგუფებისა და ზოგიერთი საინფორმაციო საშუალების ნარატივი კრიზისთან დაკავშირებით და მიმაჩნია, რომ აი მე ესეთ სახელისუფლებო კრიზისთან ჩვენ საქმე არ გვაქვს.